ვისაუბროთ ბევრი თეატრზე და ამ ნაწილში ჩვენი გადაცემის უნდა ვისაუბროთ ბევრი მუსიკაზე და ყველანაირ მუსიკაზე, რომელიც მათ შორის თეატრსაც აერთიანებს და ბათუმში ყველაზე გრძელვადიან საფესტივალო. ფერღონის ძიება მომცველ. საფესტივალო კვირეულებზე, რომელიც არის დაგეგმილი ერთი ქოლგის ქვეშ, ასე ვთქვა, სახელწოდებით ჰიტ ბათუმი და წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს, რომელიც მოგაწვიან მეტ ინფორმაციას ამ ღონისძიების შესახებ. მუსიკოსი ბატონი რომარ ცხილაძე, ჩვენი კარგი მეგობარი და ჯეპრას უფროსი კონსულტანტი კახა მაღრაძე. ასევე ჩვენი კარგი მეგობარი. მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ გსტუმრობთ. ბატონია ასე. აი ტემპერატურა გრილა. საერთოდ ბათუმზე იქნება სიცხე ყველა მნიშვნელოვანი. აჭარა ზაფხულში არის ხომ ისედაც დატვირთული, ასე ვთქვათ, გარკვეული ღონისძიებები დედაქალაქიდან ინაცვლებს ხოლმე და დამსვენებლებს და იქ მეცხოვრებლებს, ასე ვთქვათ, აქვთ მაინც ხოლმე ფუფუნება რომ გაერთონ და დაისვენონ, მაგრამ ეს ღონისძიებები მოსვენებას არ მისცემს, მე ესეთი ეჭიმობ. აა ყოველდღე რაღაც ხდება. ეს არის ჩვენი თავი სლოგანი და ჯერჯერობით ვამართლებთ ამ სლოგანს, იმიტომ რომ მართლა ყოველდღე რაღაც ხდება და ყოველდღე რაღაც მოხდება 15 სექტემბრის ჩათვლით. საკმაოდ დიდი ხანია, ხო, 6-დან 6 ლიფიდან დაიწყო. დაიწყო და არ არის ადვილი. გრძელდება. ადვილი გამოვიდა იქიდან გამომდინარე, კარგად არის დაგეგმილი და кай ხარხის კონფიფებულია. ჩემ თავს არ გულის მომხდარ ხალხში და საინტერესოა, იმიტომ რომ ეს არის ბევრი ფესტივალის კრებული. ფესტივალების ფესტივალი შეიძლება ასე დავარქვათ. კვირეულების მარათონი. კვირეულების, კი ბატონო, კვირეულების ნაკრები, ერთი ქოლგის ქვეშ, როგორც კვანცამახსენა, ჰიტ ბათუმის ქვეშ, ბევრი სხვადასხვა ტიპის საინტერესო ღონისძიებები, კვირეულები იმართება. ახლა ჩვენ გვაქვს უკვე დავიწყეთ თანამედროვე მუსიკის კვირეულები. ამ კვირას განსაინტერესო ღონისძიებები გამართება. 6-ში ყავს კახაბერი და ხანუმები. საინტერესო პროგრამით უფასო არის ეს კონცერტი, კორტებზე გამართება და ყველა შეიძლება დასწრება 8 საათიდან. 7-ში მანოლო და voices of gypsies, ცოტა რთულად გამოსათქმელი, მაგრამ ძალიან საინტერესო გუნდია ესეც, კი, ხვდებით ალბათ რა ზეც არის საუბარი. 8-ში ქართული მაყურებლისთვის, ქართული მსმენელისთვის ძალიან საყვარელი ჯგუფი უკრაინული ოკეანელზი გამართავს კონცერტს. ოკეანელზიზე ბილეთები ეღირება 20 ლარი, ესეც საინტერესო იქნება ალბათ თქვენი მაყურებლისთვის. ხო, ჩვენ საიტზე შეიძლება შევიდნენ ჰიტ ბათუმი ჯიზე და იქიდან გადავიდნენ შესაბამის ადგილას, საიდანაც შეიძლება ბილეთს, ასევე ადგილზეც გაიყიდება ბილეთები. და 9-ში უკვე რომარ ცხილაძე ბენდთან ერთად რომა უკეთესად ილაპარაკებს თავის პროგრამაზე 8 საათზე, ასევე კორტებზე და 9 საათზე უკვე არანაკლებ საყვარელი ჯგუფი ქართველი მსმენელისთვის ტოპლოუდერი გამართავს კონცერტს. მოკლედ ეს კვირეული ძალიან ინტენსიური და ესეთი არის საინტერესო ყველასთვის. თქვენს დაასრულებთ თუ არა პროგრამას, უნდა წახვიდეთ ბათუმში. ხო, ახლა თუ გამოვიდეთ. ეგრეც ვაპირებთ. ეგრეც ვაპირებთ, მინდა. ჩემ ჩემოთაც გაგიშოთ, არ არის პრობლემა. შენ ხახე ძვახსენებ როგორც იქცე. ბავშვების დღეების ქონდა, თქო როგორც იქცე. ის საბავშვო კვირეული, ფოლკლორული მუსიკის კვირეული, ჯაზის. ანუ ყველაფერია. ყველა მუსიკა გველოდება წინ. ელექტრონული მუსიკის, როკ მუსიკის ფესტივალი, თეატრის კვირეული, არის ორი სხვადასხვა ტიპის კვირეული, სიმფონიური მუსიკის და ასე შემდეგ. ხო, თეატრის კვირეულთან დაკავშირებით აქვე ვიტყვი, ჩვენი წინა ნაწილის დროში ვერ მოვასწარით, რომ გვეთქვა ერთ-ერთი გამორჩეული, ასე ვთქვათ, ქუჩის თეატრების ფესტივალიდან იქნება ბოლივუდ მასალა ორკესტრი კორტებზე ჩატარდება. კორტებზე ჩატარდება. საოცარი ხო, მაპატი. 11 აგვისტოს ეს კონცერტი, ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული, ასე ვთქვათ, ივენთი იქნება. ღონისძიება იქნება, ხო? კი, ნამდვილად. კი, არის სოფლიო დონის შოუ არის ესა, გლობალურად ძალიან ცნობილია და საქართველოსიც რო ჩამოვიდნენ ჩვენთვის და ორგანიზატორებისთვისაც დიდი სიურპრიზი იყო და გვიხარია ეს, ამიტომ ყოველას ვეპატიჟებთ განსაკუთრებით 11 აგვისტოს ბოლივუდ მასალას გამაზე კონცერტზე, შოუზე უფრო სწორად. სუპერთასი.
ანუ სუპერტას ვინც ვერ დაესწრება გამ შვენიერი. ვისაც უნდა სუპერტას სპეციალურად არის ესე გაკეთებული რომ სუპერტას უყურებს ბათუმში ყოფი შვენიერი ტელევიზორით მეთემატეს ბილეთებზე ხო? და ბოლივუდ მასალას შოუ. კარგ შოუს და ესე ვთქვათ გადააყოლებს გულს ამ ყოველ. და რომელი ხილადის შოუ მაინტერესებს მე? აი, ჩემი შოუ. აი, აქედან ეწყება. უკვე ისეთ რა ჩამოყალიბეთ ბენდი. სინდიკატი არ ძალიან მონიჭიერესი ადამიანების მე ჩემი თურჯერად სიმართლეა. შეხო ვიცი. მართლა საუსარი რა მოხდა? უფრის განგება იყო ეს რაღაც საუსარი ბენდი შეიკრება. მაგა გაპრელიზე ომღერალი მსგავსი მუსიკოსი მე რა ვიცი. არ შეხვედრია, არ მგონია დღეს თურჯერიან ესე. თემურცხილაძეა ჩამოიყვანეთ ესპანეთიდან ჩვენთან არის. ბატონი ვიქტორ ლალიაშვილი იბერის ბასისტი იყო, ტელეცხოვრება ეხლა მოგვიყვება ჩვენთან, ადამიანი ჰარმონია, ეხლა უცებ ჩამოასახლებთ იმ მუსიკოსებს. შოთიკო მაისურაძე ყავს, ჩვენი ხმის რეჟისორი, ამბობს არჟული გიტარისტია. გიორგი კაპანაძე რუსთავი ორის გამარჯვებული იჭიერში დრამბერი. დიახ, დიახ. 14 წლის ვუნდერკინდი. აგარი. საუბარი ჩვენ სტუდიაში ხშირად არის ხოლმე გიორგი. ვიცი, ის ჩემი სულიყვია, ძალიან. აა, რა მაგარია. მამამისი და მე დედხანია მეგობრობთ და 4 წლიდან ვადავდებ ამ ძალიან დიდ მუსიკოს თავის უღამავდა და მისი პირველი ერთ-ერთი პირველი პედაგოგი, ვინც აუსნა გიორგის მის დოლიდან გადავიდა მე ამ ინსტრუმენტზე და ის აუს და ამ ინსტრუმენტზე სპეციფიკურ ბატონი ლაშა სხილაზე ეხო უკვე მისი სიძეა ძოლის ძმა არის მოკეთ მუსიკა ანათესავებს აშიგო არის ილიას უნივერსიტეტის და იჯერდა აზდადის სელექტორი და ყავს კიდე არაჩევლი ჩვენი აბრალი ბატონი მანგუკა ქენკაძე ზემეთ ახალა ბეგეს უბერზოშიც ბეგემუტა ბეგე და დაგვეზა ბეგი გამახსენა პატარა ზოოპარკში პატარა ბეგე მეს პილო ჩემი ძმა ქილკა ისფლიხვი და ასე რომ ძალიან ისეთი ინტერესები ჩვენ ძალიან კარგი ბაზა გვაქვს ჩვენ უკვე ვარ შემოთავაზებები თითქმის ყველა კონტინენტიდან, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად მე ძალიან მომეწონა კახამბრო თქვა თანამედროვე მუსიკის ფესტივალი. აი ზუსტად გარტმულია ათენში. ანუ ჩვენი პრინციპია თანამედროვე მუსიკა ფიუჟენი, სადაც არის ყველაფერი აბსოლუტურად აზრებული კლასიკური ჯაზიდან აზრებული ფანკამდე, ასე რომ ჩვენ ამ სპეციფიკ მომჟენ ჩვენ გვაქვს ბაზასა და ჩვენ რეპეტიციებთ ეს არის ჩვენ სპილოსას ეძახიან ბაზახული ვიღებში ჩვენ ყოველდღე ცოცხალი ისასრულება და თან პლუს გავაკეთებ ჩვენ ეს პროგრამა და ბათუმისა ეს ფესტივალი ეს გვარად ცირცა ჩვენთვის ძალიან დიდ სტიმულად იმიტომ რომ ჩვენ შეგნებულად მოვემზადეთ და გავაკეთეთ ეს პროგრამა ეს რეპერტუარი და ზუსტად ამ რეპერტუარი ჩვენ ვაპირებთ უკვე ძალიან დიდ ქვეყანაში უკვე ძალიან ბევრი მიწვევა გვაქვს და თავარი რაღა არის რომ ჩვენ პროგრამაში 80% არის ჩვენი საკუთარი კომპოზიციები და დანარჩენი 20 ის ქავერები რაც უბრალოდ ამ ხალს უყვარს საფხული ზედა სხვა გათვალისწინებულია რეპერტუარში სულ თავი მომბოლა აბარა ე და გამიძინე კიდევ ერთია ის რომ მეტყობა ამ ეტაპზე ყველაფერი იქნება გამონე რაც თემა მონა ოჟემა გამოვიარე ეტობა რომ ყურად მოვაბოთა ეს შემოდგენობა ისეთი შემოდგენობა შეიძლება რომ მუსიკალურად ვავსებთ ერთ მეტყობას აბსოლუტური დემოკრატია ჰარმონია გაქვთ მოკლედ თან მუშაობის დროს აბსოლუტური დემოკრატია და ეს მეტყობა კიდევა ჩანს კიდევაც როცა ჩვენ სენაზე. ეხა გული დაგვწ, არა მარტო ხართ მასული რა. ო რა, იმენ რაღაცები შემოწყალა. ეხა მე თქვენ რო აქ თქვენთან აქ რო ოგესტუბრაც ბიჭები ეხლა ოპალაზა ხოლში ჩვენ წაში რეპეტიცია. დღე და ღამე. თემურო ჩამოიყვანეთ ეგეც კარგი არის. კი. თემურის ხვაშო ძალიან დიდი
პროგრესი განისა და ბათუმლებს თქვი თქვი ალც საქსაფონზე ძალიან დიდი პროგრესი ძალიან ავტომაშია და ასე რომ დღე აი ხა ბიჭები იქ ზიან და ამ სიცხეში მართალია იქაც გვა ჩვენც გვა ხო ეხა აბა მაგის გარეთი უკროკერ ვერც გაივლი ეხა ხო და ასე რომ ძალიან ისეთი ჩვენ ამასთანაც გავსენეთ ბაქოში ჩვენ ბაქოვმა მუსიკოსებმა ახლობა ეგახსენეს ძალიან კარგი ჯაზ კლუბი ღია ცისქვეშ და ეგავსენეთ და აი ამ საღამო ჩვენ ის დაგვანახა რომ ბენდი შემდგარია და შემდგარია ისე რომ ზუსტად თანამედროვე მუსიკას ემსახურება და რავსთავარია ჩვენ სცენაზე რო გამოდივართ ჩვენ თვითონ სიამონებას ეგეა გეტყობა კიდევ ასეც ყოფილი რო ხარ აი ხა თქვენ დაბადა ერთი ისული მოხო როდის შეუერთები ჩემ ბიჭებს და თუ მე მეგონა ერთი ისული მაქვს ინსტრუმენტი ეს 10 წუთი რა ინსტრუმენტი და მე ეს განუყოფელი განუყოფელი ერთი ხეული ვარ და რა ვიცი მე დიდი იმედი მაქვს რომ ოდესაც ბენდი პლუს გასახოთი გადასვენება თქვენს და ბენს დაგვაპატიჟებთ აქ და აუ ძალიან ძალიან ხარ იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცი რომ თქვენ ეს ჯგუფი ზუსტად თქვენ ისეთ ვინ მოიწიოთ და რა გაშუქოთ აკაშ დაგეთახვით იმიტომაც არის სხვა აკაშ დაგეთახვით ეს ზოლა გაბგენძილი დაგეთახვით ჩვენ ლუტნერი გვაქვს კაცო ე ბუდონე ხომ მე ჯერ კიდე არ ჩვენ სანამ იქ მივალ რას დაგიგო მაგრამ ხო იქ შემო მზეს ვა განწყობა ო ო აი გვინდა ეგ ეგ ეს იმპროვიზაცია აბსოლუტური იმპროვიზაცია და დეპატიჟებით ჩვენთან ჩვენ ჩემ სახში სპილო სახში და იქ უკვე ჩვენ ჩვენთან ერბერტ უორს იქ უკვე რეკლამების გარეშე და დროის ლიმიტის გარეშე შეგვიძლია მივიღოთ სიამოვნება ასე რომ ცხრაში ბათუმში იმედი მაქვს რომ ეშოვდებით. თანამედროვე მუსიკის და გადაწყვეტილებით ისაღები ხდება 11:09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 
მინდა სულ წამები მინდა ბოლო ხანებში აი ძალიან ბევრი ინფორმაცია გავიგე რომ დაქორწინდნენ და ოჯახი შექმნეს რაღაც და აი დღესაც ჩემი მეგობარი დღეოდა ესე რა თქვა სოფო ასე რომ ყველა სულოცავ და ამ სიმღერას უძღვნი ყველა გაბედნიერებულ რომას შეუტანდი რომას ნუ შეუტანდი ხა ასა თან ორი უკეთეს მაისურებში ვართ ეხა დღეს და აი ეს და ვიდეოსფერია
რაჩა. ბოლოს მოსაღამოა, ხომ? რაჩქარა და 95 დაიმასორეთ ეს სახელი. გვახსოვს, დაიმასორეთ. ეს არის ჩვენ ვატარებთ ჩვენი ქვეყნის კოდს. 995. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამე იყო, სხვა შორის თემურის აზრი იყო ეს ჩემი ძმის. ჩემი ძმის. ჩემი ძმის. ხო. და ისეთ რამე ეს საპასუხო ზოს შენ ატარებ შენი ქვეყნის კოდს. კი. და ზუსტად ჩვენი პრინციპია ეს რომ ჩვენ ანუ ეს ბენდი არის ყველასთვის ღია, ყველა იმ ნიჭიერი ადამიანებისთვის და ყველა იმ თაობებისთვის, ვინც იზრდება ამ მუსიკაზე. თანამედროვე მუსიკაზე ძალიან მომეწონა მე ეს მესეჯი. ხო, თანამედროვე მუსიკა და აი ხა მუსიკის მუსიკა ანათესავს ასე თქვენ როცა ჩამოთვალეთ თქვენი ბენდის შემადგენლობა, ისეთი დიდი ამპლიტუდაა და ამპლიტუდაც ასაკობრივი. აბსოლუტურად არანაირნიშნულობა არ აქვს. თავადაც ეს სპლეი ყველაზე პატარაა, ხო ალბათ, მაგრამ ყველაფერი მაგრამ ყველაზე უფროსია, იმიტომ რომ ძალიან, ნუ აი ჩვენ აქ რო უკრავს ხომ რო უყურეს, ახაზე არა ვიცი რა. კონკურს გარეშეა და ავთავარი რა არის, ავთავარია ის რომ აბსოლუტურად აი რვა ადამიანი ვართ, ხომ? და ყველა აბსოლუტურად განსხვავებულია 11-დან რადიკალურად. თავისი მუსიკალურობით, თავისი ფაზულობით. მაგრამ ეს ერთად იმდენად საინტერესო და იმდენად აი ეს მრავალ ფერო აი ეს რაღაცა ეს ფერები ხო? იმდენად შანს ამ ჩვენ ამ რეპერტუარში და დაყვის დროს და ეს კარგი ჯანმრთელი კომერცია. მინდა დაუბრუნდე კახა ბათუმში ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოდის ამ დროს, თუმცა ასევე ხდება ხოლმე ისეც, რომ ტურისტები ჩამოდიან კონკრეტულად რაღაცა ღონისებას ამთხოვენ, ასე ვთქვათ, თავის ვიზიტს და თუ ხდება ამ ფესტივალის, ასე ვთქვათ, პიარი რაღაც ისეთ ქვეყნის ფარგლებს ინტერნეტის გამოყენებით, ჩვენი ვებგვერდის, ჩვენი სოციალური ქსელების გამოყენებით ვაკეთებთ ამ ეტაპზე კომუნიკაციას ვახორციელებთ თვით ბათუმის. თუმცა ეს წელს მაინც საპილოტე პროექტია და გვინდა აქ ჩამოსულმა ტურისტებმა, ვინც ისედაც ჩამოსულებიანენ, დაიმახსოვრონ ეს სახელი, დაიმახსოვრონ ეს პროგრამა, იმიტომ ჩვენ უცხო ენაზეც, ინგლისურ ენაზეც ვაწარმოებთ კომუნიკაციას, თქვათ, იქ რაც პროგრამებია, საინფორმაციო მასალებია, ყველაფერი ორენოვანი და სამენოვანია, რომ დაიმახსოვრონ ეს სახელი ჰიტ ბათუმი, რომ შემდეგ word of mouth-საც შეუწყოთ ადგილებზე ხელი და გააგებინონ ხუებსაც, რომ აი არის ბათუმში ესეთი პროექტი, რომ იქ ყოველდღე რაღაც ხდება. კახა, ჟანრობრივად ძალიან მრავალფეროვანია, ხო? თანამედროვე მუსიკა, ელექტრონული მუსიკა და კლასიკურის მომესმა თუ არის კლასიკური მუსიკის სეგმენტი. კი, არის ღამის სერენადები, ლიანა ისაკაძის ერთი პროგრამა და ბოლოს თლიანად ეს ჰიტ ბათუმის პროგრამა სრულდება ბათუმის მესამე საერთაშორისო მუსიკის ფესტივალით. ეს უკვე თეატრი, ხო? არა, ოპერას თეატრი. ბათუმში კი? კი. ანუ ყველა ის ღონისძიება, რომელიც ისედაც იმართებოდა ხოლმე აჭარის რეგიონში, ვთქვათ, და არის ესედაც ტრადიციული, გაერთიანდა ამ და დაემატა ახალი კომპონენტები, ახალი განსხვავებული პროგრამა. თუმცა არის კერძო დაფინანსებით რაღაცეებიც, თუმცა ეგეც ამ პროგრამაში მთლიანობაში ერთხურაც ახსოვს. ანუ ესეც გაკეთდა ეს პროექტი, რომ შეიქმნა საკონცერტო სივრცე კორტების სახით, არის საფესტივალო კლუბი Take 5, იქაც იმართება მაგალითად ამ კვირაში ვივა ბრაზილის შოუები და სხვადასხვა ჯემების მაქემართება მოხდა. სხვადასხვა შოუები და კი და ანუ რაღაცა სივრცეების გაკეთდა, კოლონადები ბულვარში, სხვადასხვა ადგილები, რომელიც ღია ნებისმიერი მსურველისთვის. და რომელიც ხშირ შემთხვევაში, ძირითად შემთხვევაში არის უფასო, ხო? სწორია, ეს არის მნიშვნელოვანი. არის გარკვეული კონცერტები, სადაც დასწრება არის ფასიანი, მაგრამ უფრო მეტი მაგას რო ჩავალთ ადგილზე გავაკეთოთ. აი, ცხადისვი. დიახ. ჩვენ დღე მე ხას ვუსმენ, რომ ძალიან არგია რომ უფასო შემოსვლა და ვისაც სურს მართლა ის ემონოს, ეს ძალიან კარგი კომფორტია დღეს, როცა ჩვენ თავს ამას და ეს ძალიან არგია, როცა ყველა მსმენელს ექნება ეს შანსი, რომ ნამდვილად გეკეთებ. კიდევ თუმცა პროგრამის ძირითადი ღონისძიებები ძალიან კარგია, ძალიან ხელმისაწვდომი. კი, კარგია, კი. ფასი აქვს. აფხულე ხასიას ბევრი ხარჯი აქვს და ეგრო საჩუქარს რო უკეთებ, უფრო ინტელიგენტი ამაზეა მონება, პროექტი არის საჩუქარი დამსვენებლისთვის, როგორც ადგილობრივი, ასე უცხოა. სექტემბრის რაიცხვამდე 15 სექტემბრის ჩა. ო, ესე იგი, ხავერდოვან სეზონსაც გარას, ხო? და ნუ ცხელი სტუდენტ ტურისტებიც არიან მაშინ. რამდენი გამოდის? 15 გამოდის, ხო სულ?
კი, ორი თვე და 9 კვირა. 11 კვირა. ხომ არ დაგეთვლიათ რამდენი მონაწილე მუსიკოს რამდენი? არის მხოლოდ უცხოელი არის 249. 19 შემსრულებელი. დაახლოებით 2000 კაცი არის ყველა ადამი დასაქმებული ამ პროექტში. ან შემსრულებელი, ან სერიოზული. და კარგია, რომ კარგად ორგანიზებულია და კარგად რომ ადვილად რომ მიდის, როგორც თქვი, ერთი შეხედვით. მიდის ყველაფერი ნორმალურად. ფთვისხალობთ. ძალიან კარგი. კარგად და მიმედი გვა კარგად წავარო, მომავალ წელსაც უკვე უფრო კარგასულებმა გავაკეთოთ ეს პროექტი და უფრო მრავალფეროვანი. მაშ ასე, ვინც ხართ ბათუმში, მე როგორც ვთქვი, აქ ყოველთვის რაღაც ხდება ეს ლოკალი. ბათუმთან ახლოს. ხო, იქა. ასე ვთქვა. ყოველი ფეხის ნაბიჯზე შეგხვდებათ გარკვეული ღონისძიებებისაც კონკრეტულად გსურთ დასწრება, რომელიმე საღამოზე სოციალურ ქსელში და ინტერნეტში მოიძიეთ ინფორმაცია ამ ფესტივალის შესახებ და გაერთეთ ის ამონი და დაისვენეთ. თავარია რომ იყოს კარგი ამბავი. რომელი ხართ ბათუმთან ახლოსო, ისეთი პატარა ქვეყანა ანა სულა ახლოვართ ბათუმთან რა 9 აგვისტო 9 აგვისტო ხასვის 9 აგვისტო ბატერობას კონცერტი ხო კიდევ ისე სხვა შუადღე ხვათემები დავედით ამა წარმოდგენები თქვენ ბათუმში შეხვდებით მადლობა როები